ეს არმაგი დახალგაზრდება. რამდენიმე წელია მე და ბატონი ივლიანე თანამშრომლობთ და ყოველთვის კეთილდება კარგად მოგვიდება ის დღეები შეხვედრები, რაც მისი თავსნობით გამართულა და კლავაც რომ გრძელდება, ძალიან სასიყვარულოა ჩემთვის. ძალიან ბევრს იძენს მე პირადად ასეთი შეხვედრები, რასაც ვერაფერი ვერ შეცვლის. Adică Tăgărățele are certe-te udidesi sahele, sacatolos istoriași, are martor rogoți mțerale, are martor rogoți eromului mobațe, adamiani, romis hrebzeț, gada iara, veți hrană de sau cunem. Ertert mă un zi mesma sau cunem, tatu ce ce vin ar ciune, ce vin mioba, tatu ce se uitulemit erat, scoaierta joris, am să pune baris, adagisas. Ilia Ceaușavaze e hoț. Ținam zvoli, am zare, am didi, muzra o visă, dar pe țramete sau bune și mohta, s-a cătorozat, am fost mepe, da mi gata să sunda, e tuita, mepis moale oba. Da se ti moale oba, e tuita, Ilia Ceaușavaze, o țadi, e din verga na hoțele, da am casa supremă, oațis, am că la imperia asta, civil și verga da accenta, s-a cătoroz romana, isa da mi-a nebi, vinț mizgașe moht. Da, mă ciori să ertim pe ore stadani, a dat vițeleteli, romeleț, șele băit cu astro, Ilias Gan, Canu Hopeliț, Aris. A dat vițeleteli Aris. Dați, romeli sahelit sul, trăiale da, sapciota epoca și tavida liho, marto, liho asetit roț, roța, ciota rustaveliț, Nicolas Baratașvili, zile, ceau ceau de dat vițeleteliț, cam o ațhades, rugorț, tau da znaurubis tsarumat genlebi, mașin sahas utekhne tau da znaurubas, es iqo aseti doktrina marxizmisa, romelis tau da khida atenebda qvelapis, rats iqo sikete atskhadebda borotebat, rats boroteba iqo atskhadebda sikethet da ai mašin adaki tseretelsat daerka saheli tavadis, rats samantsavi iqo, mašin tavadi iqo, aristokrati iqo da tavadoba da aristokratoba imas nishnavs rom eris tu ești și nu dat, dar mă gândeam și eu că sunt care pere, că tipul cu el a pere, dar erti, hanova, la mi s-a mușales literatura și istoria. Istoria se ține de negrată, nu știu, nu știu, nu istoria arțarsebă. Mere, porșevi că mi-s miuhnero, ase, arda mori do da, da, agardines, titkos, es sahelebi, es dideguri sahelebi, o sadestrom, tavianti interpretație, copii, după ce la pere. Ეს სახელები მიესა და გებინა თავიანთი იდეოლოგიისთვის, იმისთვის, რასაც თვითონ ამტკიცებდნენ. აკაკი წერეთელიც წარმოედგინათ დამახინჯებული და ცალმხრივი სახე. აი გამოდიოდა აკაკი წერეთლის წიგნები საბჭოთა ეპოქაში, იწერებოდა მასზე წერილები, ოღონ ნაკლებად იყო აკაკი ის, რაც უნდა ყოფილიყო. აკაკი როგორც ღრმა რელიგიური, განცდით გამსტორული პოეტი საერთოდ დაფარული იყო, გარდა ამისა, როგორც აღმოჩნდა, არაერთი მისი თხზულება ამოიშალა ცენზურის მიერ მისი ბიოგრაფიიდან. სადეს ყოველ შემთხვევაში როგორ უნდა ამოიშალო წარმოუდგენელია, მაგრამ იმ წუთას ეს ყველაფერი ასე მოხდა და როცა გამოიცა აკაკი წერეთლის თხზულებათა სრული კრებული 15 ტომა, თითქოს აქ ყველაფერს უნდა მოეყარა თავი, რაც აკაკი წერეთელს შეექმნა. მაგრამ როგორც ირკვევა, უამრავი რამ დარჩა ამ თომების გარდა. ახლა ხან დაიწყო გამოცემა ლიტერატურული ლიტერატურის ინსტიტუტმა აკაკი წერეთლის 20 ტომეულის. და კარგი იქნება თუ მიაქცევთ ყურადღებას, შეიძენთ ამ ტომებს, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო გამოცემა, როგორ უნდა გამოვიდეს წიგნები და აქ უკვე ყველაფერმა მოიყარა თავი ის, რაც თავის დროზე აკაკი წერეთლის სიცოცხლეში დაიბესტა მაშინ და პერიოდიკაში და მიჩუმად და თითქოს არ არსებობდა ის, რაც ინახებოდა აკაკი წერეთლის არქივში. ხუთი ტომი, მთელი ხუთი ტომი, ზოგს ხუთი ტომი არც აქვს დაწერილი და ითვლება შესანიშნავ და დიდებულ წერლად და ეს ხუთი ტომი ვითომ არ იყოს და ამოვაგდეს. გარდა ამისა, ახლა ხანს გამოვიდა ბატონ მელგუჯამაც ახსენა რჩეული აკაკი წერეთლისა, რომელიც ქუთაისმა გამოსცა შესანიშნავი გამოცემაა და არ გვიკვლის არავის ბატონ მელგუჯასაგან თუ რამეს მოკიდა ხელი სულ ყოფილად ახორციელებს და ეს გამოცემა იმ ხრივაც არის საგულისხმო, რომ არაერთი ლექსი, აქ მარტო ლექსები და პოემები არ თავმოყრილი, პროზა არა, არაერთი ლექსი არის ისეთი შესული, რაც სხვა რჩეულებში არ არის.
ის ლექსები ხარ, რა უცნობი შეიძლება არ იყოს, მაგრამ ზოგი ადრენდელ რომელიღაც კრემლში დაიფეშდა, ზოგი პრობებში შევიდა, რამდენიმე ტომატურ გამოვიდა, დაკარგიო და 15 ტომეულში აღარ შევიდა და აი ამ წინში, ამ რჩეულში ეს ყველაფერი არის თავმოყრილი და აუცილებელია, იმიტომ რომ ადამიანზე ვერ გეკნება სრული შტაბეშკილება, თუ არ იცი ყველაფერი რაც მას დაუწერია. და აკაკის შემოქმედება მართლაც არის დიდი ზღვა. უამრავი რამ აქვს აკაკის თერაპიას დაწერილი, ყველა ჟანრში მიაღწია სრულ ყოფილებას. უპირველეს ყოვლისა, აკაკი როგორც პოეტი ასე წარმოგვიდგება. Მაგრამ პოეტის გარდა იგი პროზაიკოსიც არანაკლებია, პუბლიცისტიც არანაკლებია. აი ეს დრამატურგი, თარგმნელი, აი რასაც ხელი შეახო, შეიძლება ითქვას, რომ ოქროთ აქცია. Da, გარეგულად კითხულობთ აკაკის წერილებს, ძალიან მარტივია ყველაფერი, ძალიან უბრალო, ადვილად ეკითხება და ჩნდება ილუზია, რომ ასე შეიძლება ყველამ დაწეროს. Da, ამიტომაც იყო, რომ აკაკის წერილებმა გაიჩინა ძალიან ბევრი მიმდევარი. Ai poezii, te-ai scolat și cum? Uamra vedem ea din bazal, dar ai mere micuțele rău, turme, iz țarul, iz madlia, matna țărem și dacă argumi, iz rața ca este dar e umbra loeba, dar au ți le vedea. Poezii, tu iz ikim, ikța, sinceat. Zeda pe unul luat. Ai sihrme, gamuet sala. Hrmasul iz coteva, taparul iz levi, gamuet sala. Dar țar e namceat, dar ar fi șemdec lex. Zogma, cadrătați mi baza, țarmate murat, mi baza. Poți și-o trebuie și ეპიგონების მთელი არმია შექმნა და ეს მოხდა არა შემდგომ და შემდგომ, როცა წერლები ახდენენ ხოლმე გავლენას ლიტერატურაზე, მაინც უფრო ასაკში არიან და მერე ხდება ეს ყველაფერი და აკაკი სრულად ახალგაზრდა კაცი იყო, გამოვიდა ლიტერატურულ ასპარეზზე, აი მაშინვე ისეთი სიახლეები მოიტანა, რომ მაშინვე მიმბაძველები გაიჩინა. რაუნხრიობა ვახსენეთ დღეს და აი მრავალმხრივობა არის მართლაც აკაკისა, ხო? როგორც ლიტერატურაში ჟანრი არ დაუტოვებია. ქართულ ეკონომიკასაც ძალიან დიდი ამაგი დაზგა. ის შავი ქვა, რომელმაც ძალიან დიდი ნომერს არ ძალიან სიმდიდრე ქვეყნისა და თავის დროზე გარდამტეხი როლიც ითამაშა ჩვენს ეკონომიკაში, აკაკის წერილის აღმოჩენილი. Ის ამკისებდა ამ შავი ქვის მნიშვნელობას, მან გაუწია პოპულარიზაცია, მან შექმნა პირველი საწარმო. და გაუცნობა ადამიანი, რომ სად აკაკი ზეცაში მონავარდე პოეტი და სად ამ საწარმოს შექმნა, მაგრამ როცა ადამიანს არ დავახრივი ტალანტი, ეს ბუნებრივია და გარდა ამისა, ჩემ ახალგაზრდებო, ამას იწვევს საზოგადოებრივი პირობებიც. აი მაშინ იზოლებულები იყვნენ, რომ თითოეულ ადამიანს ეკისრა რამდენიმე საკითხი. მცირერიცხოვანი ერი ვარ, დაპყრობილი ერი ოკუპაციის პირობებში რუსეთისა, საქართველოს აღარ ცერთვა საქართველო. იხსენიებდნენ მაშინ ყოფილი საქართველო. ან საერთოდ არ ამბობდნენ, ან ყოფილი საქართველო. ეს პირდაპირ ოფიციალურ დოკუმენტებში და ასეთ დროს თითოეული ადამიანი, ვისაც რაიმე უნარი ჰქონდა, თუ მრავალ ასპარეზზე არ გამოჩნდა თავს, უბრალოდ დაგვეგრეოდა თავზე ქვეყანა. ესე როგორც ილია ჭავჭავაძე ამხელა მწერალი, უნდა იყოს ბანკირი სხვანაირად წარმოუდგენელი და ასე იყო სხვათა პროფესიაც. მე ვახსენე აკაკის წერილის პოეზია და პროზა, რომელიც არანაკლებია მის პოეზიას. უმთავრესად ახალგაზრდებისთვის ცნობილია მისი ბაშიაჩუკი. შესანიშნავი რომანი, ისტორიული რომანი, რომელიც ისტორიაზე მეტად თანამედროვეობას გამოხატავდა და მომავალს გამოხატავდა, იმიტომ რომ დიდი მწერლები როცა წერენ რაიმე, წერენ არა მარტო თავის თანამედროვეობისთვის, არამედ მომავლისათვის. ფაქტიურად აკაკი წერეთელი ქმნიდა პროგრამას ეროვნული თავისუფლებისა და ბაშიაჩუკიც არის ამ ყველაფრის ნაწილი. Da, aveți că de istorie თუ არა სკოლაში ალბათ ისწავლება მისი ჩემი თავგადასავალი, რომელსაც მემუარებს უწოდებენ და გაცილებით მეტია ვიდრე მემუარები. ეს არის ავტობიოგრაფიული რომანი, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წყარო, რომელსაც უნდა გაიგოს არის მე-19 საუკუნე. Და ესეც ისეა დაწერილი ეს მემუარები, რომ წაიკითხავ და ვფიქრობ, რომ რა ადვილია თურმე წერა. ამის განიზელება ხო მეც შემიძლია და მეც შეიძლება
აი ამ კარგაზე ვიმსჯელოა დავახასიათოთ იგივე მე-19 საუკუნე დავწეროთ თვითონ აკაკიზე აკაკიზე და აკაკიზევე დაყდნობით აი ამ სტილით და ამ მანერით და რომ მოინდომებ ამას აღმოჩნდება ეს ყოფილა უზნელესი ის უბრალოება არის ძალიან ძნელი მისახსენი რასაც აკაკის კალამი აღწევდა და ჩემი თავგადასავლის რავალ ხრიობა არის ის რომ თვითონ ფრაზაში ბევრი რამ არის ჩატებული ძალიან